გავიგე. მოგესალმებით ყველა ძვირფასო რადიო მსმენელებო და უგადალია მაყურებლებო. დღეს აჭარის მუზეუმის გაერთიანების საინტერესო სიახლეებზე და პროექტებზე ვისაუბრებთ. დილის რადიო სტუმარი გახლავთ თეონა ზოიძე, აჭარის მუზეუმის დირექტორი. მოგესალმებით. მოგესალმებით, მადლობა რომ ხარ ჩვენთან ერთად. აჭარის მუზეუმი თბილისობის დღესასწაულზე ეთნოკუთხით წარსდგა და სულ მალე კი საკმაოდ მასშტაბურ პროექტში მიიღეს მონაწილეობას, რომელიც ბრიუსელშია დაგეგმილი. ამ თემებზე დავიწყოთ საუბარი. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის. მინდა გითხრათ, რომ აჭარა არის მართლაც უნიკალური თავისი ეთნოკულტურით და ეთნოგენეზით, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, ვინაიდან აი ყველა ის ნივთი, ტრადიცია, წესჩვეულება საკმაოდ განსხვავდება ყველა სხვა რეგიონისგან საქართველოში და წელს ჩვენ მოგვეცა შესაძლებლობა მიგვეღო მონაწილეობა თბილისობაში სახალხო დღესასწაულში, რისთვისაც ძალიან დიდ მადლობას ვუხდით გიორგი ჩიტაიას სახელობის ეთნოგრაფიულ მუზეუმს ღიაცის ქვეშ და ფიქრობთ, რომ ეს ღონისძიება, რომელიც ჩატარდა, არის ძალიან კარგი მაგალითი ერთობის, სადაც წარმოდგენილია საქართველოს სხვადასხვა კუთხეები თავისი ტრადიციით, ფოლკლორით, ეთნოკუთხეებით და წესჩვეულებებით. საკმაოდ ბევრი სტუმარი გახლდათ თბილისობაზე მოწვეული და აგრეთვე სტუმარ მასპინძლობითაც გამოვირჩევით და ალბათ ამ ამბის გამო ნამდვილად და ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია ჩვენმა ეთნოკუთხე, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ წარდგენილი გქონდა გავაცანით საზოგადოებას ექსპონატები, რომელიც დაცულია ის ექსპონატები რომლებიც დაცულია ხარტონახვედიან სახელობის მუზეუმში და აგრეთვე ყავდა ფოლკლორული საოჯახო ანსამბლი მაჭახელა, რისთვისაც მადლობას ვუხდით მათ და აგრეთვე ჩავატარეთ მასტერკლასი ფარდაგების ქსოვაში, რაც საკმაოდ მივიწყებული ტრადიცია არა მარტო აჭარში, არამედ მთელ საქართველოში და საკმაოდ დიდი გამოხმაურება ჰქონდა ამ ყველაფერს, ვინაიდან ვიზიტორები ერთვებოდნენ აი ამ პროცესში და ასე ვთქვათ, ვასწავლიდით ადგილზე, როგორ უნდა მოქსოვო ფარდაგი. საერთოდ ჩვენი მუზეუმები, განსაკუთრებით ხარტონახვედიან სახელობის მუზეუმი, მდიდარია ამ მიმართულებით. 7000-მდე ექსპონატია დაცული ეთნოგრაფიის განხრით და ეთნოგრაფიასთან, რომელიც არის დაკავშირებული და ვფიქრობ, რომ ადამიანები, როდესაც სტუმრობენ ჩვენს მუზეუმს, სწორედ ერთ-ერთი ალბათ მნიშვნელოვანი ფაქტორი, რითიც ამახსოვრდებათ ეს მუზეუმი, არის ეთნოგრაფია. და ეს საგანძური, რომელიც დაცულია. დიახ, რა თქმა უნდა. მომავალშიც ვფიქრობ მივიღოთ მონაწილეობა ამ ღონისძიებაში და აღსანიშნავია, რომ ეს აჭარის მუზეუმის ისტორიაში პირველად მოხდა და პირველად მივიღეთ ამ სახალხო დღესასწაულში მონაწილეობა, რაც ძალიან გვახარებს და ვფიქრობ ბრიუსელში ძალიან მასშტაბური გამოფენა. 2 წელიწადში ერთხელ ბელგიაში იმართება საერთაშორისო გამოფენა კულტურის მიმართულებით და წელს საქართველო გახლავთ სტუმრის სტატუსით მიწვეული ამ გამოფენაზე. ჩვენი ექსპონატები ხარტონახვედიან სახელობის მუზეუმიდან და ბათუმის არქეოლოგიური მუზეუმიდან გადის ამ გამოფენაზე, 35 ექსპონაცია საუბარი. ჩვენ წარსდგებით ამ ექსპონატებით ბრიუსელის ხელოვნებისა და ისტორიის მუზეუმში, ეს არის სამეფო ხელოვნებისა და ისტორიის მუზეუმი და ძალიან საინტერესო პროგრამა არის შემუშავებული. 60-მდე ღონისძიება არის დაგეგმილი აი ამ იმ ხელშეკრულების ფარგლებში, რომლებიც მთავრობებს შორის გაფორმდა და ერთ-ერთი არის, ასე ვთქვათ, გამოფენა, რომელშიც ჩვენ ვცხოვრობთ მონაწილეობას. საერთოდ ასეთი ტიპის გამოფენები ჩვენთვის უმნიშვნელოვანესია, იქიდან გამომდინარე, რომ გარდა შიდა სივრცისა, ანუ საქართველოს ფარგლებს შიგნით
რომ გავაცნობთ აი ეს ჩვენი სიმდიდრე ვიზიტორებსა და სტუმრებს, აგრეთვე მნიშვნელოვანია საერთაშორისო მასშტაბით მივიღოთ მონაწილეობა ღონისძიებებში. სულ ახლახანს მაისში სადღაც ჩვენ ვიყავით იერუსალიმში, სადაც მივიღეთ მონაწილეობა ქართული კულტურის დღეებში, იქაც ეთნოგამოფენით ვიყავით წარმოდგენილები და ვფიქრობ, რომ მომავალშიც ეს ტრადიცია გაგრძელდება, რადგან ჩვენ აუცილებლად უნდა დავიმკვიდროთ მნიშვნელოვანი ადგილი მსოფლიო სამუზეუმო რუკაზე და ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის. მე წლის დასაწყისში ხაზგასმით აღნიშნე, რომ გავაქტიურდებოდით საერთაშორისო მიმართულებით და ფაქტობრივად ეს შევასრულეთ. ჯერ პროგრამას გარდათასრულებთ. მაგრამ მალე საერთაშორისო მასშტაბის გამოფენას და მსგავს ფესტივალს სამუზეუმო სახით აქაც ვიხილავთ. კი, აქაც ვიხილავთ. ჯერ გავდივართ და მე მოგვაქვს. ჩვენ ქონდა უკვე რამოდენიმე საერთაშორისო გამოფენა ჩეხების, ასევე ტომას ტენკო ყავდა ლონდონიდან გამოფენით მხატვარი და წელს კიდევ იგეგმება რამოდენიმე საერთაშორისო გამოფენა, ამიტომ ამასაც არ უჩივით. და ახლა რა ჩეხება? რელიგიის რეაბილიტაცია. რელიგიის, ესე იგი, დასრულდა რელიგიის მუზეუმის რეაბილიტაცია. სამკმაოდ საინტერესო კონცეფცია აქვს ამ მუზეუმს. ფაქტობრივად ეს გახლავთ რელიგიის ისტორიის მუზეუმი, სადაც წარმოდგენილია მსოფლიო რელიგიებისა, მსოფლიოს ძირითადი რელიგიების შესახებ ინფორმაცია და აგრეთვე საქართველოში გავრცელებული ძირითადი რელიგიები და საკმაოდ საინტერესო ექსპოზიცია არის, ვინაიდან ძირითადად ექსპოზიცია შედგა ხარტნახვედი სახლობის მუზეუმში დაცული ექსპონატებისაგან, ფონდებში დაცული ექსპონატებისაგან და აგრეთვე ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში დაცული ექსპონატებისაგან და შესაბამისად ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი იქნება ალბათ სამომავლოდ, ვინაიდან მოგეხსენებათ პილიგრიმული ტურიზმი ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულებაა მთელ მსოფლიოში და ძალიან ბევრი მიმდევარი ყავს მას. და მუზეუმს აქვს ესეთი პოლიტიკა, რომელიც ალბათ ყველაზე დასაფასებელია ერთ-ერთი მათ შორის, რაც აქვს საგანმანათლებლო, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ახალგაზრდა თაობისთვის და მუზეუმის სიცოცხლისთვის. ამის შესახებ მოგვიყვებით საგანმანათლებლო პროგრამებზე. ჩვენ არაერთი საინტერესო საგანმანათლებლო პროგრამა შევთავაზეთ ჩარშან საზოგადოებას, აგრეთვე წელს ჩვენ ქონდა გასვლითი ღონისძიებები თვითონ სკოლაში ბათუმის მასშტაბით, ეხლა უკვე იგეგმება მუნიციპალიტეტებში გასვლა, ვინაიდან ფიქრობთ, რომ ეს ბავშვები, რომლებიც ჯერ კიდევ არ იცნობენ მუზეუმებს, აუცილებლად უნდა გავაცნოთ ჯერ ფოტოგამოფენის სახით მათ მუზეუმები და შემდგომ აუცილებლად უნდა მოვიწვიოთ ადგილზე, ვინაიდან მუზეუმი გარკვეულწილად ეს გახლავთ სულიერი საზრდო იმისათვის, რომ შემეცნების პროცესი აქტიურად განხორციელდეს ბავშვში და რეალურად ბავშვობიდანვე მათ შევაჩვიოთ შენი კულტურის, შენი ადაწესების, ისტორიის პატივისცემა, ვინაიდან მართლაც უნიკალური ერი ვართ, იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც გადავხედავთ, დაუშვათ, ვინც ბევრს მოგზაურობს, როდესაც გადახედავ რაღაცნაირად აი ამ პროცესთა თვითონ იმ ადგილებს, სადაც წარმოდგენილია სხვადასხვა ერების კულტურა და ტრადიცია, მინდა გითხრათ, რომ გამორჩეულია საქართველო. ეს მე ამას იმიტომ არ მომბობ, რომ ვარ ქართველი, ამას აღნიშნავს მსოფლიოს თითქმის ყველა ქვეყნის წარმომადგენელი, რომელიც ჩვენ გვსტუმრობს და ამიტომაც ამისი პატივისცემა აუცილებლად თავიდანვე უნდა შევაჩვიოთ. ეს უნდა ითქვას, რომ ისტორიის გაკვეთილს მუზეუმში ჩატარებულ სხვა ხილი ეს პროექტის გვაქვს, ჩვენ გვაქვს ინტეგრირებული ინტერაქტიული გაკვეთილები მუზეუმში, სადაც სხვადასხვა საგნების, არამარტო ისტორიის, არამედ ხელოვნების, გეოგრაფიის, ბიოლოგიის, ქიმიის მასწავლებლები გვსტუმრობენ ძალიან ხშირად და ადგილზე უტარდებათ ბავშვებს აი ეს გაკვეთილები, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. და დღევანდელ ღონისძიებაზე დღეს ხელოვნების მუზეუმი ალტ არტის მასპინძლობს და ლიტარტს ბოდიში დიახ, ამის შესახებ გითხრათ. საერთოდ რამოდენიმე წელია ჩვენ ვცდილობთ, რომ სხვადასხვა სფეროების სინთეზი, ასე ვთქვათ, და ინტერაქცია მოახდინოთ მუზეუმში სხვადასხვა ღონისძიებების საშუალებით. ამ შემთხვევაში ხელოვნება მოგეხსენებათ არ არის მხოლოდ მხატვრობა, ფერწერა,
არამედ არსებობს ხელოვნების სხვადასხვა დარგები, რომელთა ერთობლიობა უფრო საინტერესო ხდის კონკრეტულ სივრცეს, კონკრეტულ გარემოში, ხო? შესაბამისად, ლიტარტიც სწორედ ამისი გამოძახილია. მოგეხსენებათ ქართული დამწერლობა ერთ-ერთია იმ 14 დამწერლობისაგან, რომელიც მსოფლიოში არსებობს. შესაბამისად, ამ დამწერლობის უნიკალობა, მისი მოხატულობა, მისი სილამაზე გვინდა რომ კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ და მოწვეულები არიან პოლიგრაფები და აგრეთვე მოწვეული ყავს ესე იგი წერლები და პოეტები იმისათვის რომ ხაზი გავუსვათ როგორ შეიძლება ორ ხელოვნების ორი დარგის სინთეზის საშუალებით სიამოვნება მივანიჭოთ საზოგადოებას და სტუმრებს. წარმატებებს გისურვებთ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად. დღეს აჭარის მუზეუმების გაერთიანების საინტერესო სიახლეებზე საუბრობთ და პროექტებზე.